საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით იანვარ-მარტში გასულ წელთან შედარებით უძრავ ქონებაზე გარიგებათა რაოდენობა 17%-ით გაიზარდა და 118,910 ერთეული შეადგინა. აქედან მოთხოვნა ახალაშენებულ ბინებზე 8.5%-ითაა გაზრდილი, რაც შეეხება მეორედ უძრავ ქონებას ზრდამ 19% შეადგინა. ბათუმში არსებულ მდგომარეობაზე უძრავი ქონების სააგენტოს წარმომადგენელი საუბრობს. თამარ ტონოიანის თქმით, ამ ორი თვის განმავლობაში მოთხოვნამ ძირითადად მშენებარე ბინებზე იმატა. სააგენტოს მენეჯერის განცხადებით, მყიდველები ძირითადად უკრაინელები არიან, რომლებიც ქონების შეძენის ელექტრონულ ფორმას ანიჭებენ უპირატესობას. მენეჯერი ყურადღებას იმ ფაქტორებზე ამახვილებს, რის გამოც მყიდველები მშენებარე კორპუსებს ირჩევენ. უძრავი ქონების სააგენტოში ამბობენ, რომ კომფორტულ გარემოსთან ერთად ახალ კორპუსში ბინის შესაძენად მოქნილი საგადასახადო სისტემა მოქმედებს. რაც შეეხება მეორად ბინებს, სააგენტოს ინფორმაციით, წინა პერიოდთან შედარებით აქ ფასები უმნიშვნელოდ გაზრდილია, მოთხოვნა კი შემცირებული. ძირითადი მოთხოვნა არის უკრაინიდან, მით უმეტეს ახლა უკრაინული მოვლენები ყველამ ვიცით ჩვენ. მე ვერ ვიტყვი იმას, რომ ჩამოვიდნენ უკვე შეიძინეს ბინები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი მოთხოვნა არის მშენებარე ბინებზე ძირითადად. მეორად ბინებზე იმდენად არა მოთხოვნადი მეორადი ბინები, კიდევ უფრო ნაკლები ვიდრე მშენებარე სახლი. უფრო ახალაშენებულ კორპუსებში იყიდება ბინები ვიდრე ძველ სახლებში.